გაუქმდება თუ არა თავისუფლების აღკვეთით დასჯა კანაფის დათესვა მოყვანისთვის, ეს საკონსტიტუციო სასამართლომ უნდა გადაწყვიტოს. მოსამართლეები საქმეს ამ წუთებშიც განიხილავენ. თამარ კიკნაძე ესწრება სხდომას და დეტალებს მისგან გავიგებთ. საკონსტიტუციო სასამართლომ დღეს არცებითად დაიწყო საკონსტიტუციო სარჩელის განხილვა, რომელიც ნარკოტიკული მცენარის მარიხუანას დათესვა მოყვანისთვის სასჯელი სახით პატიმრობის გაუქმებას გულისხმობს. მოსარჩელე მხარეები მიიჩნევენ, რომ ნარკოტიკული მცენარის მოყვანისთვის სასჯელი სახით პატიმრობა მეტისმეტად მკაცრი ღონისძიებაა, რომელიც ზღუდავს პირის უფლებას დაცულიყოს ზედმეტად მკაცრი მოპყრობისა და ღირსების შელახვისაგან. გასაჩივრებულია სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 265 მუხლი და მოსარჩელე მხარე ამბობს, რომ იგი წინააღმდეგობაშია კონსტიტუციის 17 მუხლის მეორე პუნქტთან. გავასაჩივრე სისხლის სამართლის 265 მუხლი, რომელიც ითვალისწინებს მარიხუანას დათესვა მოყვანისთვის თავისუფლების აღკვეთას, ანუ ციხეში ჩასმას ადამიანის, და გონია, რომ ის ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციის 17 მუხლს, რომელიც იცავს ადამიანის ღირსებას, კერძოდ მის უფლებას დაცული იყოს სასტიკი და არაადამიანური და ზედმეტად მკაცრი სასჯელებისგან. არაადამიანური სასჯელია, როდესაც კანაფის დათესვის ან მოყვანის გამო ადამიანებს აღუკვეთენ თავის უფლებას და ჩასვამენ ციხეში. ნარკოტიკული მცენარის მარიხუანას დათესვა მოყვანისთვის სასჯელის სახით პატიმრობის გაუქმების მოთხოვნით საკონსტიტუციო სასამართლოს თეთრი ხმაურის მოძრაობამ გასული წლის მაისში მიმართა პირველმა კოლეგიამ კი საქმის წარმოებაში მიღებაზე 2016 წლის დეკემბერში იმსჯელა. ხოთეშორის სწორედ დღეს პირველ საათზე თბილისის საქალაქო სასამართლოში გიორგი ხარტეშვილის პროცესი იმართება, იგივე მუხლზე 265 მუხლზე. ამ ადამიანს სულ რაღაც 100 გრამამდე მარიხუანას, ანუ მცენარე კანაფის დათესვისთვის ემუქრება 2.5 წლამდე პატიმრობა. რავი, ეს გადაწყვეტილება, საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება ნამდვილად იქნება ბევრი ადამიანისთვის ხსნა, რადგან ისინი ელოდებიან, ესე ვთქვათ, თავისუფლებას, რეკავენ ციხეებიდან ადამიანები, რომლებიც პატიმრობაში იმყოფებიან ამ მუხლით. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს არის არაკონსტიტუციური და ეს აუცილებლად უნდა შეიცვალოს. გარდა საქართველოს პარლამენტისა, მოპასუხე მხარეებს შორის არიან შინაგან საქმეთა სამინისტროს, იუსტიციისა და ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები. დღესვე სასამართლო მოუსმენს ასევე ექიმ ნარკოლოგს, რომელიც იმ რისკებზე ისაუბრებს, რაც მარიხუანას დათესვა მოყვანას და შემდგომ შესაბამისად მოხმარებას ახლავს. მე მგონი ეს არავისი არ იწევს ეჭს, რომ გარკვეულ ტიპის საფრთხეების წინაშე ყოველთვის დგანან, იმიტომ რომ ეს არის ნარკოტიკული მცენარე და მისი მოხმარება იწევს გარკვეულ ზიანს ჯანმრთელობისთვის. ეს გაჩნია, რა პროდუქტი არის მოხმარებული, იმის მიხედვით რა რაოდენობა, ბევრ რაღაცაზე არის დამოკიდებული, კონცენტრაცია როგორია, მოხმარების გზები როგორია, ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობა როგორია, ასაკი როგორია, ამის მიხედვით არის მეტნაკლები ზიანი, ასაკურველი ხარ. საუბარი იმაზე, რომ ეს არის, მგონი, არც ჩემგან არელით, რომ არის უსაფრთხო. როგორია მოპასუხე მხარის არგუმენტები და რა პოზიციებს უპირისპირებენ მოსარჩელეებს საქართველოს პარლამენტი და სხვა მოპასუხე სამინისტროები? ისინი ამ დრომდე ჩვენთან ჟურნალისტებთან კომენტარს არაკეთებენ. მე განმეორდები და გეტყვით, რომ საკონსტიტუციო სასამართლომ დღეს პირველად დაიწყო საქმის არსებითი განხილვა საკონსტიტუციო სარჩელზე, რომელიც ნარკოტიკული მცენარის მარიხუანას დათესვა მოყვანისთვის სასჯელი სახით პატიმრობის გაუქმებას გულისხმობს.